ეს ამბით მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ვიდეო იქნება Troll Warlord-ის, იგივე ჯაჰრაკალის შესახებ. სანამ თხრობას დავიწყებ და გთხოვთ კომენტარებში დამწეროთ დოტას რომელი პერსონაჟის ისტორიის მასმენას ისურვებდით მომდევნო ვიდეოებში. ასევე არხი გამოიწერეთ და ეგეთები. როგორც წესი ტროლების რასა გულზე არავის ეხატება. ისინი საკმაოდ რთულად საურთიერთო არსებები არიან. ადვილია მათი წამოკიდება, შეურაცხყოფა და კამათის მიზეზის მოძიება. მოკლედ ჩხუბი მაგრად უყვართ. აგრესიული რასა. ტროლებში მატრიარქატია გამეფებული და მამაკაცი ტროლები ძალიან გვანან ქართველ ბირჟავიკებს. ისინი დიდხანს რჩებიან მიწისქვეშ დედის კალთა სამოფარებულნი და არაფერს აკეთებენ. არაფერს საერთოდ. ქალები მათ კვებავენ ზრდასრულობის შემდეგაც დიდხანს. ბოლოს, როდესაც უსაქმური ტროლები ქალებს წყინდებათ, უკვე ზრდასრული ასაკისებს საბოლოოდ აძევებენ თავიანთი ქვეპალატებიდან. ტროლი მამრები ჭკუით და დამოუკიდებლობით არ გამოირჩევიან. ამიტომ გამოყრილი ტროლები უმეტესად ერთად იკრიბებიან, ქმნიან ბანდებს და დაჯგუფებებს და წართვავენ და აყაჩაღებენ ხალხს და ისინი ყველას სტულს. ტროლებს ძალიან უყვართ ჩხუბი და კამათი. მათ რასაში ყველა აგრესიული და უხასიათოა. მაგრამ წარმოიდგინეთ, რამდენად მაღალ ლეველზეა ჯაჰრაკალი, რომ თავისიანებმაც კი ვერ აიტანეს და გამოაძევეს საკუთარი ბანდიდან. მაშინ, როდესაც ნაძარცვიდან ლომის წილი მოითხოვა თავისთვის, ის დანარჩენმა ძმაკაცებმა ჩაწიხლეს და გამოაგდეს ბანაკიდან. დაბრაზებული ტროლი მეორე დღეს ფოლადით შეიარაღებული მიადგა და ყველა ამოხოცა. თანსისხლიანი ფიცით დადო, რომ ის გახდებოდა დამოუკიდებელი მებრძოლი ძალა სხვა ტროლებისაგან ცალკე მათ გარეშე და იქცეოდა საკუთარი ერთკაციანი არმიის ერთადერთ მეთაურად. და ასეცა, ის დაძრწის სამყაროში გაბრაზებული და გამწარებული და ტოლს არ უდებს არავის, ვინც გზად გადაეღობება. მან ერთხელ მოკლა ტროლებზე მონადირე ოგლოდის რასიდან და მისი ნაჯახები საკუთარი იარაღა დაქცია. ის სხვა ტროლების მსგავსად ამპარტავანია და მუდამ გაღიზიანებულია. საინტერესოა, რომ ის ასევე ძალიან აფასებს მოდასაც. მაღალ მოდას. პეტრე დიმენია. და ყოველთვის ელეგანტურად გამოიყურება, როცა ამის საშუალება აქვს. ის ვერ იტანს დაზელას, რადგან რატომღაც საკუთარ თავს აგონებს. ზოგადად კინევის რასასაც ვერ იტანს, განსაკუთრებული სიძულვილი აქვს მათ მიმართ. ამ რეზით. და ზემოდან უყურებს რასტასაც, რადგან ფიქრობს, რომ ის ჭეშმარიტი ტროლი არაა და ბევრად ქვემოთ დგას სხვა ტროლებთან შედარებით. უცნობი მიზეზების გამო სძულს მაღაზიის ვაჭრებიც. ყველა როგორ სძულს, რანაირი კაცია. როდესაც სენტინელის არმიამ პირველად შეკრიბა თავისი ძალები, მაშინ ტროლები ითვლებოდნენ პრიმიტიულ და არასანდო ხალხად. გარდა ამისა, ისინი ძალიან ამაყები იყვნენ ბევრმა უარი თავიდანვე თქვა სენტინელთან შეერთებაზე. ზოგი კი ფიქრობდა, სქურჯისთვის დაეჭირა მხარი. მხოლოდ ახალგაზრდა ჯაჰრაკალი შეუერთდა სენტინელების ჯარს. მაგრამ მისი ბრძვის არა სენტინელის დასაცავად, არამედ იმის დასამტკიცებლად, რომ ტროლები ყველაზე ძლიერი მეომრები არიან მსოფლიოში. ტროლის ისტორია იწყება სენტინელების ჯარში შესვლის მომენტიდან. ის თავიდან არავის დაუმეგობრდა და მარტო სული იყო, მაგრამ შემდეგ შეხვდა ჰუსკარას. ტროლმა იცოდა, რომ ჰუსკარი თავის გვარში უკანასკნელი იყო და ამას გარდა მათი მიზნებიც მსგავსი იყო და ამიტომ გამუდმებით ვარჯიშობდნენ მთელი დღის განმავლობაში. ჰუსკარი უკვე გენერალი იყო, რადგან მან აჩვენა თავისი ძალა ბრძოლაში და დაამტკიცა თავისი ერთგულება. ტროლი ბევრად გვიან შეუერთდა მათ რიგებს, ამიტომ მას ყველაფერი წინ ჰქონდა. მხოლოდ ერთი თვე იყო გასული, რაც ტროლი სენტინელის ჯარში ჩაეწერა და მათ უკვე სურდათ მისი გაგზავნა ბრძოლაში, რადგან წვრთნაში ის არანაირად არ ჩამოვარდებოდა გენერალს და ზოგჯერ კიდეც აღემატებოდა. გენერალი ომნაითი იტყობინებოდა, რომ სკურჯის არმია
გენერალ მაგნუსის მეთაურობით აპირებდა შეტევას ქალაქ ბრიგზე, სადაც ბევრი სამოქალაქო მოსახლე იყო და მეომარი თითქმის არა. ამიტომ გენერალი ჰუსკარი იგზავნება მის დასაცავად 3000-იანი არმიითო. ამ ბრძოლაში ტროლს უნდა ეჩვენებინა მთელი თავისი ძალა და დაემტკიცებინა, რომ ღირსია იბრძოლოს სენტინელის რიგებში. ეს მისი შანსი იყო. ტროლმა იცოდა, რომ თუ ამ ბრძოლაში თავს გამოიჩენ და გენერლის წოდებას მიენიჭებდნენ, მერე თავისი რაზმი ეყოლებოდა და შეძლებდა სრულებით შემოვრუნებას. ამიტომ მაქსიმუმის გაცემა სჭირდებოდა. ქალაქში რომ მივიდნენ, შოკში ჩავარდნენ, რადგან ქალაქი უბრალოდ აღარ არსებობდა, მხოლოდ ნანგრევები იყო დარჩენილი. ინფორმაცია მცდარი აღმოჩნდა. როცა ისინი ქალაქისაკენ მოსეირნობდნენ, სკურჯმა ქალაქი მიწისპირიდან აღგავა. მოულოდნელად ძარისხმა შემოესმათ. შემობრუნებულებმა კი სულ რაღაც 400 მეტრში დაინახეს სკურჯის 5000-იანი არმია გენერალ მაგნუსის მეთაურობით. ტროლმა თქვა: გენერალო, ჩვენ უნდა ვიძიოთ შური ქალაქში დახოცილთათვის და ბოროტება მოვაშოროთ მიწისპირიდან. რასაც უსკარი სრულად დაეთანხმა და დაიწყო ბრძოლაც. ტროლი ძალიან მამაცურად იბრძოდა თავისი ცულებით, რომლითაც შეეძლო ებრძოლა როგორც ახლო, ასევე შორმანძილზეც. რაღაც ხრიკის მეშვეობით კი გასროლილი ნაჯახების ბუმერანგივით უკან დაბრუნებაც შეეძლო. ბრძოლაში ტროლი შესანიშნავი იყო. თვალის დახამხამებაში მან მოხოცა 20-30 ორკი. როცა სკურჯის რიგები შეთხელდა, ბრძოლაში ბნელი გენერალი მაგნუსიც ჩაერთო. მისი ჯოჯოხეთური ცეცხლის გამო, რომელიც საკუთარი ცულიდან გაათავისუფლა, ვერცერთი რიგითი ჯარისკაცი ვერ მიუახლოვდა. მაგრამ მაგნუსმა იცოდა, რომ გენერალ ჰუსკარს დიდი იმუნიტეტი ჰქონდა ნებისმიერი სახის მაგიის მიმართ. ამიტომ ცდილობდა არ მიახლოებოდა. სანამ ისინი ბრძოლას დაიწყებდნენ, ჰუსკარმა გააფრთხილა ტროლი, რომ არავითარ შემთხვევაში არ ჩართულიყო მისსა და მაგნუსის ბრძოლაში. სხვა დისტანცია დაეცვა მათგან, რადგან ბნელ გენერალს აქვს განსაკუთრებული უნარი, რომ მიიზიდოს ყველა ახლომდებარე მტერი და ადგილზე გააქვავოს. ბრძოლების დროს ტროლი პირველი შეხვდა ბნელ გენერალს და მასთან ბრძოლა დაიწყო. ცოტა მოგვიანებით მათ ჰუსკარიც შეუერთდათ. ორივე მშორიდან შეუტია და თითქოს ყველაფერი ისე იყო, როგორც უნდა ყოფილიყო. თუმცა შეცდნენ, როცა არ გაითვალისწინეს, რომ მაგნუსს აქვს ბნელი ხელოვნება, რომელიც საშუალებას აძლევს მას ისიერად გადავიდეს ერთი ადგილიდან მეორე. როგორც კი ბნელმა გენერალმა დაინახა, რომ ტროლი თავისი გენერლის მახლობლად იყო, მაშინვე გაჩნდა მათთან და ორივე ადგილზე გაყრინა. წამოიწყო მრავალი ძლიერი შეტევა. გაყინვის ტექნიკის დასრულების შემდეგ დაჭრილი ტროლი მიწაზე ძალა გამოცლილი დაეცა. მაგრამ გენერალი ჰუსკარი სავსე იყო ძალით და გააფთრებული გაფრაზებით უტევდა ბნელ გენერალს. მაგნუსი შოკში ჩააგდო ასეთმა ძალამ და სისწრაფემ. მიხვდა, რომ ვერანაირად ვერ დაამარცხებდა ამ კონდიციის ჰუსკარს. ამიტომ მას უკან დახევა მოუწია. ასე რომ სენტინელებმა კი მოიგეს ეს ბრძოლა, მაგრამ ქალაქის გადარჩენა მაინც ვერ შეძლეს. როდესაც გენერალის ავადმყოფოში ტროლის მოსანახულებლად მივიდა, მან ჰკითხა გენერალს, თუ რა იყო ეს საოცარი ძალა. ჰუსკარმა უპასუხა: როდესაც ჩემი სიცოცხლე ბედზე ჰკიდია, მე მძვინვარება და ბრაზი მიპყრობს. ამ დროს ჩემი ძალა და სიჩქარე სამაგდება. ეს ჩემი კლანის უძველესი ტექნიკაა. საბოლოოდ ჯაჰრაკალი დიდებულ არენაზე წავიდა. თავად ცარიცის რისთვის. ალბათ იგივე მიზეზით, რა მიზეზითაც სენტინელის არმიას შეუერთდა ოდესღაც. მას სურს გამეფებული აზრი ტროლების პრიმიტიულობაზე შეარყიოს და შეცვალოს. დაამტკიცოს, რომ ტროლებს შესწევთ ძალა და უნარი გახდნენ დიდებული და საუკეთესო მებრძოლები. აბა, ჩაგგოცნეთ და ეგეთები. თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარისხილაკი.